მიძინა ივანიშვილის უძრავ მოძრავი ქონება კიდევ ერთხელ მოექცა უცხოური მედიის ყურადღების ცენტრში. ამერიკული გამოცემა Forbes-ის ინფორმაციით, საქართველოს პრემიერ-მინისტრის ფინანსები ბოლო ერთი წლის მანძილზე 1 მილიარდ 100 მილიონი დოლარით შემცირდა, რის გამოც მილიარდერთა ახალ რეიტინგში ივანიშვილმა 153 პოზიციიდან 239 ადგილზე გადაინაცვლა. Forbes-ის ინფორმაციით პრემიერ-მინისტრის ქონება ამ დროისთვის 5 მილიარდ 300 მილიონ დოლარს შეადგენს. ამერიკული გამოცემის რეიტინგის სათავეში კი კვლავ მექსიკელი Carlos Slim ირჩება. დროის ქონებაც 73 მილიარდ დოლარად არის შეფასებული.